2 მილიონი ლარის ინვესტიცია ქართულ მედიცინაში სადაზღვევო კომპანია Aldagi BCM და კომპანია Block Georgia მარტვილის რაიონში ახალი სამედიცინო ცენტრი გახსნეს. ეს დაწესებულება საერთაშორისო სტანდარტისაა და უახლესი აპარატურითაა აღჭურვილი. სტაციონარი 15 წაწოლიანია და ცენტრში სულ 70 მედიკოსია დასაქმებული. ამ პროექტის დასრულებით მარტვილის რაიონის მოსახლეობისთვის ხელმისაწვდომი გახდა მაღალი ხარისხის სამედიცინო მომსახურება. დღეს ახალი საავადმყოფო პრეზიდენტმა სააკაშვილმა გახსნა. პროცედურას და აი ახალ სამოწყობებში რამდენი საშუალო დღეში მოდის 50-60 პაციენტი ყველა ჩვენ გახსნილი კლინიკაში. ადრე რამდენად? არ ვიცი 10 თუ იგივე შევიდა. 10-15 გახსნილი. აი ეს არის მისაწვდომობას. ვინ ეხოდა რომ ის აპარატურა დაარტახეთითო? იყო ესეთი. ეს აპარატურა ხან მოიგარეს იყო. აკონტას რო გავა ყვაწაიგებე რა. ესეც ბატონო. ბატონო მიხეილ მოგიგოსო და. ბატონო ნიკოლოზ თქვენსაც ეგიგოს. მადლობ, გაიხარეთ. ეს ბატონო ეს წარმოგიდგენათ ასე ესეც სამშობლოა. ძალიან კარგი. ყველაფერია, ყველაფერი. პაუხია. ეს სათავსოები და ყველაფერი ხო? გამთბარი, გარეთ ჭიმა, ქარგუქი, არაფერი გარათება. კარგი მაგარი სასტუმროსავით რა. მარტვილი ხარ? თვითონ მარტვილის ხორობს? თქვენ მარტვილის ხორობს? ეს მაგარია. ასეთ მართლა იყო კერძო სამშობია, რომ ერთი ადრე მაქსიმუმ 2 და ესეც საერთო გაყოფილა. ჩვენ ძალიან ცოტა შეტანით ახლა სამშობიაში ვარ. ხო არა? რამდენი წელია ეს? მე 40 წელია მუშაობ. თორსო სამშობლო მიდევარ. ოპტოს პირობე. გაიხარეთ ენდმაი. სულ კარგად ყოფნა მოგხსნათ. ცოლშვილი ისეთი მაღობილია. აი წარიწყდება და სიკრის გადამარჩენია. მიუხედავად იმისა, რომ წვიმს ცივა ძალიან მადლობელი ვარ თქვენი, რომ ამდენი უამრავი ადამიანი მიუხედავად იმისა, რომ ბევრი სხვა საქმე გაქვთ, მოხვედით ამ საავადმყოფოს გასახსნელად და ჩემთან შესახვედრად. აქ მოვდივარ სოფელ ნოქალაქევიდან, სადაც გავხსენით ულამაზესი სკოლა, რომელიც როდესმე სადმე გამიხსნია და მე რა თქმა უნდა მე ვიცი, რომ ძალიან ბევრი სკოლა არის კიდევ ბევრ ადგილზე გასახსნელი და გასაკეთებელი და გასარემონტებელი. რა თქმა უნდა მე ისიც ვიცი, რომ ჯერ ყველგან არ არის კარგი საავადმყოფო. რა თქმა უნდა მე ისიც ვიცი, რომ იქ სადაც არის კარგი საავადმყოფო, იქ ყველასთვის ჯერ კიდევ არ არის ხელმისაწვდომი. მაგრამ ნახეთ, სად იყო ჩვენი ქვეყანა რამდენიმე წლის წინ და სად ვართ დღეს. რა მოლოდინები გქონდა და რამხელა პროგრესს მივახციეთ ჩვენ მოლოდინებთან შედარებითაც კი. თავარი რის გამოც მე ვფიქრობ, ჩვენი ქვეყანა მიდის წინ არის ის, რომ ამ ყველაფერს ახდენს ჩვენი ხალხი. არა მე, ჩვენ, მთავრობა, თქვენ ახდენთ ამას, თქვენი გაკეთებულია. იმიტომ რომ გუშინ წინ მაგალითად წარმოუდგენელ თოლში, ავდარში, ქალბუხში, ჩემი თვალით ნახე როგორ შენდება ახალი ობიექტები. და ეს არის იდეა თანასწორობის, რომელიც ყველაზე მეტად აღიზიანებს ჩვენ მტერს. იმიტომ რომ აი მაგალითად მე ადრე მყოფილვარ რამდენიმე კერძო სკოლაში, სადაც სწავლობენ მილიონერების შვილები, სადაც სწავლობენ უცხოელები, დიპლომატების შვილები. მინახე როგორ არის ისინი მოწყობილი და მინდა გითხრათ, ნოქალაქევის სკოლა ერთ-ერთი ჩვეულებრივი სოფლის არაჩვეულებრივი სკოლა, რომელიც ბევრად უფრო სჯობს იმ სკოლას, სადაც სწავლობენ მილიარდერების და მილიონერების შვილები. აი ეს არის თანასწორობის იდეა. საავადმყოფო, სადაც თითოეული ოთახი ისე აღჭურვილი, თავის სათავსოებით, თავის გათბობის, თავის ვენტილაციის, კანალიზაციის სისტემებით, რომელიც ადრე მხოლოდ იყო 5-6 გარემონტებული პალატა სულ საქართველოში. და სადაც მხოლოდ ის ერთი მუჭა ადამიანი დადიოდა ადრე. ეს არის რაც მათ ყველაზე მეტად აღიზიანებთ. აღიზიანებთ ის, რომ ადრე ქვეყანა იყო ტალახში და მათ შეძლო ზემოდან ქვემოთ ეყურებიან თავისი პიდესტალიდან ამ ხალხზე და ზემოდან ქვემოთ და ეკურა თავის თავი წარმოიჩინა სხვანაირად. დღეს ხალხი ახდენს ამ სასწაულს.
და ეს ყველაფერი კეთდება ხალხის სახელით, ხალხისთვის საბოლოო ჯამში იმისათვის, რომ ჩვენ ვიყოთ ბევრად უკეთესი ქვეყანა. იგივე ჯანდაცვაზე, რა თქმა უნდა, მე ვიცი, რომ კიდევ არის ოპერაციები, რომელიც ფული ჩვენ არ აგვაქვს. კიდევ არის ხალხი, რომელიც ავადმყოფებს საბოლოო ჯამში ხელმისაწვდომობა არ აქვს, იმიტომ რომ დაზღვო არ აქვს, იმიტომ რომ საპენსიო ასაკი არ აქვს, იმიტომ რომ რაღაც კატეგორიებში არ ხდება სოციალური დაუცველების. მაგრამ ჩვენ რო ვიძახით ჯანდაცვის ხელმისაწვდომობაზე, მოდით ჩვენ ჯანდაცვა შევქმნათ და იმის პარალელურად შევქმნათ ხელმისაწვდომობა. რის ხელმისაწვდომობაზე ლაპარაკობთ, რაც არ ქონდა. ვიძახიან, რომ ძველი საავადმყოფოები იხურება და ახლები იხსნება. დიდი ამბავი, ძველი იხურება, ახლები იხსნება. ძალიან დიდი ამბავი, იმიტომ რომ ძველში პაციენტი აღარ დადიოდა, ექიმები დამიმონწმებია. ახლა საქმარისია სადმე გაიხსნა ახალი საავადმყოფო. თუ ძირითადად ძველი ექიმები განმოდიან, მაგრამ 5-ჯერ, 6-ჯერ, 10-ჯერ და 15-ჯერ მეტი პაციენტებია სტატისტიკით ვიდრე ძველ საავადმყოფოში. იმიტომ რომ ეს არის ახალი სისტემა და ახალი სისტემა წარმოშობს ახალ ხალის, ახალ პერსპექტივას და ახალ მოლოდინს. და ეს არის ჩვენი პერსპექტივა. ნახეთ როგორ ვითარდება სამეგრელო. ცოტა ხნის წინ, ცოტა ხანი იყო ჩემს 5-7 წლის წინ ისტორიულად ეს არაფერი მომენტია და 5 და 6 კილომეტრის გზადაგება გვიხაროდა სადღაც. რა თქმა უნდა, ეხაც არ არის ყველგან ბოლომდე კარგი გზები მიყვანილი, მაგრამ ყველა სოფელში მოვალ კარგი გზით. ყველა სოფელში ხდება მექანიზაცია. ყველა მიმართულებით საავადმყოფოები ხდება ყველგან. წარმოუდგენელი განვითარება სოფლის მეურნეობის. ჩვენ ყველა პრაქტიკულად დასახლებულ ადგილში სოფლის მეურნეობა ზემოდან რომ გადაუფრენ სამეგრელოს. მე ზემოდანაც უფრენ და ქვემოდანაც დავდივარ, მაგრამ ზემოდან კარგად შეძლეს. ჰოლანდიაზე უკეთესად არის დახაზული კაკაურობა. ადრე რომ დახედავთ, იყო ბუჩქნარი. და ამიტომ ეს ნიშნავს ძალიან მაღალი კულტურის მაჩვენებელია. აი ადრე ჰოლანდიაში რომ დავდივარ, ვფიქრობდი ესე ალბათ ჩვენთან არასდროს არ იქნება. ახლა ჰოლანდიელებმა იფრინონ ჩვენ თავზე და გვიყურონ და ნახო როგორ არის აქ მოწყობილი, ბევრად უფრო ნაკლები რესურსებით. როგორი შემოქმედებით ხალხია. ნახეთ როგორ ვითარდება ფოთი. ჩვენ ხშირად ვიძახთ აი ფოთში ასეთ პრობლემა, ისეთ პრობლემა, მაგრამ ფოთში დღეს ხშირ შემთხვევაში დასასაქმებელი ადამიანების დეფიციტი არის უმუშევრობას ნაწილობრივ. მაგრამ მეორე მხრივ ძალიან ბევრი ახალი ბიზნესი ვერ ჩაოლობს დასასაქმებელ ხალხს. ახალი ხალხია საჭირო. შენდება ფოთის აეროპორტი, რომელიც იქნება თავისი ზოლები და ყველამ უფრო თანამედროვე ვიდრე ნებისმიერი აეროპორტი კავკასიაში. ძალიან დიდი პროცესები და ყველა რაიონული ცენტრი ლამაზდება. ზუგდიდში წარმოუდგენელი სილამაზე, ზუგდიდი ხდება მართლა ძალიან დიდი ქალაქი და სამეგრელოს დედაქალაქი, ისეთი სამუშაოებია. და ახლა ჩვენ ვიწყებთ ანაკლიასთან ერთად გაგრძელებაზე ლაზიკას შენებლობას. რა თქმა უნდა, როგორც ყოველთვის იძახიან, ხო, ეს წაიღო ამ თავისთავად ტრაბახით. იმათ მოკლედ არ დაგვიჭერონ, მაგრამ ვისაც ჯერა ყველა გაგვატარონ. იმიტომ რომ ამ დღეებში შევდივართ უკვე იქ ნაწილად დაუჭაობებთ და რაც არის ჭაობების დასაშრობად. ჩვენ შევდივართ უკვე ბულდოზერებით, ტექნიკით, შევდივართ უკვე გეგმები გვაქვს, პარალელურად მუშაობენ არქიტექტურული ბიუროები, მათ შორის სოფლიოს საუკეთესო არქიტექტორები. ლაზიკა ეს ჩემი ზოგადად ფანტაზიანს ნაყოფი კი არ არის. შეუძლებელია რომ ასეთი ნიჭიერი ხალხი გყავდეს. ასეთი შრომის მოყვარე, ასეთი განათლებული და ვერ განავითარო შენი სავაჭრო გზები და არ ქონდეს სოფლიოში ერთ-ერთი საუკეთესო საპორტო და სხვა კომუნიკაციები და შავი ზღვისპირეთში არის რამდენიმე ათეული კილომეტრი, რომელიც ჯერ კიდევ გავს გამოუყენებელი. და ის უნდა ამომუშავოთ სამეგრელოს თითოეული თქვენი ოჯახის და ესე იგი დანარჩენი საქართველოს საკეთილდღეოდ და ამას თქვენ დაედოთ გავაკეთოთ. და აი ეს არის ჩვენი გეგმები. აი ეს არის ჩვენი ამბიცია. ეს არის ის რაც ყველაზე მეტად აღიზიანებს ჩვენ მტერს, იმიტომ რომ ჩვენმა მტერმა დაიკავა ჩვენი ტერიტორიის ძალიან ძვირფასი ნაწილი დროებით. მაგრამ თავად რაღაცას ვერ აკეთებს. იმას ვერ აკეთებს, რომ აგერ კი მიზის ჩემი სახლის კართან ტანკის გულვა კი აქ შემოყოფილი. მაგრამ იმას ვერ ახერხებს, რომ თავის დედაქალაქის ცენტრში რომ ხალხი იკრიბება, ისე არ გახკილოდეს, რომ ისეთ ცხოვრება გვინდა როგორც საქართველოში. და თუ თავის ხალხს ვერ აჯერებს, რომ ისეთი და თუ თავის ხალხსაც ისეთ ცხოვრებოდა როგორც საქართველოში, კრემლინიდან 2 კილომეტრში, მაშინ რაღაცნაირად უნდა დააჯეროთ დარჩენილი ხალხი სოხუმში, ოჩამჩირეში, ასვანში, სხვაგან, რომ მათ უნდა სხვანაირი ცხოვრება. ისინი აგებენ თავარ ბრძოლას ჩვენთან, იდეოლოგიურ ბრძოლას. იმიტომ რომ ჩვენ არ გვაქვს ნავთობი და გაზი. მაგრამ ჩვენ ვაშენებთ ქალაქებს, რომელსაც ისინი ვერ აშენებენ. ჩვენ არ გვაქვს იხელა სამხედრო ძალა, რა თქმა უნდა, მის მიასასეთი არ გვაქვს, რაც მათ აქვს. მაგრამ ჩვენ გვაქვს იდეების ძალა, ჩვენ გვაქვს განათლების ძალა, ჩვენ გვაქვს კულტურის ძალა, ჩვენ გვაქვს ცივილიზაციის ძალა. მოსდევოს კოლხეთის შთამომავლები ვართ, სხვა თუ არაფერი. დღეს სხვა თუ დოქალაქებში გავხსენია ეს სკოლა, როგორც გითხარით. და
შეუძლებელი რომ ამ ადგილზე სადაც ასეთი კულტურაა არ აღმოცენდეს ხელახლა ახალი ძალიან მაგარი ცივილიზაცია და ჩვენ ეპოქაში ქმნით ამას და ვინც რა უნდა ილაპარაკოს და მე არ ვედრები არასდროს დაგავცილებ თქვენთან ვინმე სხვას რომ მე ჩემი თავი შევადარო რომელიმე ცნობილ მონარქს ან მეფეს ან დიდ ჩვენ წინაპარ არა მაგრამ არც ერთ ეპოქაში მე-12 საუკუნის შემდეგ საქართველოში არ აღშენებულა ამდენი რაც შენდება ჩვენ ეპოქაში ერთ აღებულ ცალკე ეპოქაში მას შემდეგ რაც აქ ჭყონდიჩი თავით აღმაშენებელი იღებდა განათლებას მას შემდეგ და რომ დაიწყო ეს ეპოქა და რომელიც გაგზავნა 2 საუკუნე მას შემდეგ არ გავიდა მრავალი საუკუნე როცა საქართველოში არაფერი არ გაკეთებულა ყოველ შემთხვევაში ამაზე ბევრად ნაკლები გაკეთდა დღეს ჩვენი ხალხი არის კოლექტიურად დავით აღმაშენებელი თითოეული ჩვენი საზოგადოების წევრი ვისაც მუშაობა უნდა ვისაც ჯერა თავის ქვეყნის მომავლის აბსოლუტურად ასეთ ხალხად შეკრებილი ჩვენ გვქონდა ამ ყველა ახალ სიდიადეს ახალ სილამაზეს რომელთაც იამაყებენ ჩვენი ჩუთაშვილები რომელსაც შენატრიან სხვათა შორის შუა აზიის ხალხები ჩვენი სამეზობლოს ხალხები როგორც მოგახსენეთ რუსეთის განათლებული ნაწილი და ინფორმირებული ნაწილი უკრაინელები მოლდაველები ძალიან ბევრი უყურებს უკვე ამას რატო გამოგდეს იმიტომ რომ საქართველოში ეს საავადმყოფოები რატო იქნება ვიდგა მთავრობა რატო იწევს ამას მთავრობა იწევს ყოველთვის რაღაცას ერთი რომ საქართველოში არ არის კორუფცია და ეს არის რაც ხნის ამ ყველაფერს და მეორე ის რომ საქართველოში არის სადაზღვო სისტემა რომელიც ხალხისთვის ხდის ამ საავადმყოფოებს ესე იგი არის სტიმული რომ საავადმყოფოები აშენდეს და მე მინდა ყველას გავახსენო როგორ იყო 90-იან წლებში 90 აი ყველას დაგვავიწყდა ტერმინი ჰუმანიტარული დახმარება და 90-იან წლებში ეს იყო ყველაზე პოპულარული ტერმინი საქართველოში ჰუმანიტარული დახმარება შემოვიდა ეს აგერ ძალიან სანდომიანი ქალბატონი რენტგენოლოგი მელაპარაკებოდა აპარატურაზე დიდი ბებიების ნაქონი აპარატურა შემოგიზავინდა სადმე რომელიმე დასავლეთ ევროპული ქვეყნებიდან ანტიკვარულს და უნდა კიდე ძალიან ბევრი მადლობა გვეთქვა ძირითადად იყო ვადაგასული პრეპარატები იყო გადაყრილი აპარატურა და ეს ჩართვიდა ჩამოგვედა დაგვედგა და კიდე გარშემოცემ რიტუალური ცეკვების შეგვესრულება მადლიერების და თავის დაკვრის დაგვავიწყდა ხო ეს ტერმინი ჰუმანიტარული დახმარება ახლა ეკონომიკა ქმნის ამ ყველაფერს ახლა საქართველოში კეთდება ბევრი რაღაცა ისე როგორც არ კეთდება სხვა ქვეყანაში ესე იგი წავედით წინ ესე იგი და აღარასდროს მერავინ ჩვენ ვეღარ დაგვაუბრუნებს იმ წარსულში როცა მართლა ვიყავ ხელი ქონდა გაშველი და ფსიქოლოგიას ვიყალიბდებდნენ რომ ხელის გაძევას აზრი არ აქვს თავარია სამათხოვრო ხელი გააწვინო და იქნებ ვინმე მრავი ჩაგიდოს და პირი გააღო და იქნებ შიგად ვინმე რამე უკვე ჩაგიდოს ჩვენი ბავშვები იზრდებიან სულ სხვანაირად დღეს იზრდებიან ისე როგორც ჩვენ გაგვადარდეს ჩვენმა ბებიებმა და ბაბუებმა რომ საკუთარი შრომით საკუთარი გამბედაობით საკუთარი გამძლეობით საკუთარი ნიჭიერებით მოიპოვება ყველაფერი ცხოვრებაში ჩვენ გვქონთ საზოგადოებას რომელიც ეფუძნება იმას რომ ვინც უფრო მეტ შრომობს ვინც უფრო ნიჭიერია ის უფრო შორსავა ის უფრო მეტს მიაღწევს და ის უფრო მაგრა გამოადგება თავის თავსაც და საკუთარ ქვეყანასაც აი ეს არის რაც უნდა შევქმნათ ყველამ ერთად მე არ მინდა რომ დაგასწროთ აქედან ვინმე ფიქრების ანთებით პირდაპირ ამ საავადმყოფოში მოხვდეთ ამიტომ მინდა ყველას გისურვო ჩამწელოთ და დიდი მადლობა რომ მომწადით და გავხსნით თქვენთან და თქვენი სტეპანი სამსაუბროს მარტვილში საავადმყოფოს გახსნამდე პრეზიდენტი სენაკის რაიონის სოფელ ნოქალაქევში იმყოფებოდა, სადაც განათლების მინისტრთან ერთად სკოლის ახალი შენობა გახსნა და ადგილობრივ მოსახლეობაში შეხვდა. Როგორც ჩაიარა გახსნის ცერემონიამ, დეტალებით თამარ ჩანტლაძე გვერდება პირდაპირ ეთერში. სენაკის რაიონის სოფელ ნოქალაქევში ნომერ 1 საჯარო სკოლა 1 საათის წინ გაიხსნა, ის პრეზიდენტმა და განათლების მინისტრმა ერთად გახსნეს. სასწავლო დაწესებულება, რომელიც ამას მოსწავლეზეა გათვლილი თანამედროვე ტექნიკით არის აღჭურვილი და ის სრულად პასუხობს უახლეს სტანდარტებს. სკოლაში ფუნქციონირებს უახლესი ინვენტარით აღჭურვილი სპორტული დარბაზი, კომპიუტერის ლაბორატორია, საბუნებისმეტყველო ლაბორატორია და კომპიუტერის კაბინეტები. პრეზიდენტმა დღეს ყველა ეს კაბინეტი ნომერ 1 საჯარო სკოლის მოსწავლეებთან ერთად დაათვალიერა. თანასწორობის იდეა ეს არის. რა, მარტო მაგას ვიძახი, რომ საავადმყოფოების თანასწორობის იდეა, სკოლების თანასწორობის იდეა, თანასწორობის იდეა რატო? რომ ადრე ვიღაცა შეელო რეპეტიტორებთან ბავშვების მომზადება, ვიღაც არ შეელო. ვიღაცას შეელო უკეთესად რაღაცა უკეთესი პერსპექტივა ქონჩა და ვიღაცას უმეტესობას არ. თანასწორობის იდეა არის ეს. ეს იმიტომ რომ აი აღჩობთ ვისაც დაბრუნება უნდა თუ უკანა ეს საავადმყოფოების სკოლები, ისა აი მართლა ბოღმისგან სკდებიან, იმიტომ რომ
ეს ანგრევს ვიღაც ერთი მუჭა არც თუ ისე დამსახურებული ხალხის პრივილეგიას, რომ ყველა დანარჩენს უნდა კომოთ უყუროს. და ეს არის ეს უკაძებს ყველას თანაბარ შანსს ცხოვრებაში და მიაღწევს ყველაფერს და ყველაფერსაც მიაღწევენ ეს ბავშვები. ოჩახ. აბა თქვენ გაგზავნეთ ეგრე. და დანარჩენები დაგეწიათ, რომ მაგარია, მაგრამ ძალიან მაგარია. მაგარი დარბაზია ძალიან. თბილისში 2-3 კერძო სკოლა რო ნახე. რა კერძო ამასაც შედარებით ეს ბევრად უკეთესად არის აღჭურვილი. ნუ ბავშვებსაც მოსწონს რა თავი. ბავშვებსაც, მშობლებსაც და არის ყველასთან. ძალიან მაგარია, ოჩახ. ძალიან მაგარია, ძალიან მაგარია. დიდი მადლობა ყველაფრის. დიდი მადლობა, კაი სკოლა. ამ სკოლას დაკვირდეთ თქვენ ერთი 4 წლისი, ასე რომ დიდი ხარი გა. სულ აი უყურებ ტელევიზორს და არ არის ასეთი პროექტი. ო, მაგარია. ჩვენი სკოლა ყველას ჯობია. ნოკოლაკევი ეს ხო არ არის გას. რა თქმა უნდა. დიდი მადლობა ყველაფრის. ძალიან მაგარი სკოლაა, მადლობთ. მომილოცავს რა მართლა. კარგად ვარ, როცა ეს ნახე. დარბაზში იყავით ჩიგინდა. ნახეთ როგორ დარბაზია? ისე დარბაზია, ნოკალაკევის ხვალე სკოლა არ შეიძლება იყოს. დაახლოებით 200 ბავშვი, რომელიც სწავლობს ამ სკოლაში, მიიღებს ძალიან კარგ ევროპულ ინფრასტრუქტურას და იქნება შესაძლებლობა, რომ ისწავლოს და რაც დარჩებათ ამ სკოლაში, ნამდვილად არის, რომ ისწავლონ კარგად, მიიღონ განათლება. ძალიან მიყვარს ეს სკოლა, სპორტული დარბაზი აქ ხშირად მე და ჩემი მეგობრები თამაშობთ კალათბურთს. განათლების რეფორმის პარაგრაფში მსგავსი ტიპის თანამედროვე ტექნიკით აღჭურვილი სკოლები საქართველოს ყველა რეგიონში წლის ბოლომდე გაიხსნება.